საქართველოს ეროვნული მუზეუმის, საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს, მარნეულის მუნიციპალიტეტისა და ტორონტოს უნივერსიტეტის წარმომადგენლებმა მოინახულეს ქვემო ქართლში, სოფელ იმირში მდებარე ნეოლითის ხანის არქეოლოგიური ძეგლი გადაჭრილი გორა. საქართველოს ეროვნული მუზეუმის და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ ერთობლივად მზადდება ძეგლის კონსერვაციის და ვიზიტორთა ცენტრის განვითარების გეგმა. დღეს გამართეს შეხვედრა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან, ასევე ჩვენთან იმყოფებოდნენ ტორონტოს უნივერსიტეტიდან წარმომადგენლები. პირველად შეხვედრა გაიმართა მუნიციპალიტეტში, შემდგომ კი მათთან ერთად მეც ჩემი მოადგილეებიც მოვედით ტერიტორიაზე ფიზიკურად, რომ გვენახა ის ადგილი, რომელიც მათ აინტერესებთ და რომელი ადგილის პოპულარიზაციასაც ვაპირებთ. შეხვედრაზე გაეცნენ ჩატარებულ სამუშაოებს, შეაფასეს ამჟამინდელი მდგომარეობა, განიხილეს ძეგლის განვითარების სტრატეგია და დაგეგმეს 2018 წლის არქეოლოგიური სამუშაოები. ძეგლის არქეოლოგიურ შესწავლას საქართველოს ეროვნული მუზეუმი და ტორონტოს უნივერსიტეტი 2016 წლიდან ერთობლივად ახორციელებენ. აქვე ფუნქციონირებს საერთაშორისო საზაფხულო სკოლა, სადაც პრაქტიკულ და თეორიულ ცოდნას იძენენ როგორც კანადელი, ისე ქართველი სტუდენტები. ეს არის საერთაშორისო ერთობლივი ექსპედიცია, მუშაობთ კანადელ კოლეგებთან, ტორონტოს უნივერსიტეტთან, რომლებსაც აქვთ ესეთი პროექტი საზაფხულო სკოლა. ჩამოყავთ თავი სტუდენტები ტორონტოს უნივერსიტეტის და პლუს ჩვენი სტუდენტებიც სარგებლობენ მშვენივრად ამ საგანმანათლებლო და მართლა საინტერესო ექსპედიციაში მუშაობით. ეს არის არქეოლოგიური ძეგლი და მოგეხსენებათ წელს 2017 წლის ბოლოს უკვე მთელი მსოფლიო შეძრა ამ შედეგებმა, კვლევის შედეგებმა, რომელიც აი ამ ძეგლზე იქნა მიღებული. ესა უძველესი ღვინის შესახებ სწორედ სტატია გამოქვეყნდა, რომელიც მთელ მსოფლიოს პრესაში გაშუქდა. მომავალი გეგმები ისევ ამ ძეგლთან არის დაკავშირებული, ისევ გაგრძელდება, ეს იქნება მაისი, ივნისის თვეებში და იგივე შემადგენლობით და იგივე პროგრამით გავაგრძელებთ მუშაობას. ეს არის ჩემი მესამე ვიზიტი საქართველოში. საქართველოს ეროვნულ მუზეუმთან ერთად შულავერისა და იმირის გადაჭრილ გორაზე არქეოლოგიური ექსპედიციის მიზნით ჩვენ სწავლობდით, როგორ ადაპტირებდნენ აგროკულტურას ამ მიმართებაში, როგორ იყვნენ იმ ადგილებში, როგორ მისდევდნენ აგროკულტურას. ჩვენ გავაგრძელებთ ამ ექსპედიციას და შევისწავლით, თუ როგორ იყო ადრეული ნასახლარები. ამ ძეგლზე აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალის საერთაშორისო მულტიდისციპლინარული კვლევის შედეგად დასტურდება, რომ აქ მოსახლე ტომები ღვინოს ჯერ კიდევ 8000 წლის წინ აყენებდნენ. 2014 წლიდან ასოციაცია ქართული ღვინის ინიციატივით და საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით ღვინის ეროვნული სააგენტო ხელმძღვანელობს საერთაშორისო მულტიდისციპლინარულ პროექტს ქართული ბაზისა და ღვინის კულტურის კვალი. საქართველოს ეროვნული მუზეუმის და ტორონტოს უნივერსიტეტის ერთობლივი არქეოლოგიური სამუშაოები გრძელვადიან პარტნიორობას გულისხმობს, რომელიც 2018 წლის მაისიდან კვლავ განახლდება. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა დღეს იმ საზოგადოებასთან ერთად აკოფნა ადგილზე, რომელიც საზოგადოებაც ნამდვილად ერთგულად ფიქრობს მომავალზე ამ საიტის განვითარებისა. სასიამოვნოა იმ ფაქტის აღნიშვნა, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტთან, მის ახლად არჩეულ მერთან და ახლად არჩეულ მენეჯმენტთან ერთად, ტორონტოს უნივერსიტეტთან ერთად ძალიან მოკლე ხანში დაიწყებს როგორც ტექნიკური დავალებების, ისე საპროექტო პირველადი მონახაზების მომზადებას იმისათვის, თუ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ ამ საიტის, არქეოლოგიური საიტის განვითარება. ვიცი, რომ მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოს სამუზეუმო განყოფილებამ პირველადი, ასე ვთქვათ, მონახაზი ამ თვალსაზრისით უკვე გააკეთა. რა თქმა უნდა, მას დახვეწა სჭირდება იმისათვის, რომ მივიდეთ ყველა ჩვენთაგანი იმ შედეგამდე, რომ აქაურობა ვაქციოთ ერთ-ერთ ძალიან კარგად განვითარებულ ტურისტულ ობიექტად. რაც შეეხება მდგომარეობას, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ თავისთავად ალიზი ძალიან პრობლემური სამშენებლო მასალა გახლავთ, რომლის დაცვა მთელ მსოფლიოშია პრობლემა და ცხადია საქართველოს არ გახლავთ ამ მიმართულებით გამონაკლისი, მაგრამ ვამჩნევ, რომ ექსპედიცია ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ის სამეცნიერო ჯგუფი, ზოგადად ეროვნული მუზეუმი, აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ამ მიმართულებით, რაც შეიძლება მანამ სანამ მისი გადახურვა და სრული კონსერვაცია მოხდება, რაც შეიძლება მეტად იყოს დაცული, მოვლილი ნაპატრონები.